მოგესალმებით შემოკარგება, მოდით დღევანდელ ვიდეოში ვნახოთ ტრადიციულად დღის მესეჯი თქვენთვის. ეს არ არის ისეთი მომენტი, რომ მაგალითად დღეს უნდა მოხდეს აუცილებლად რაღაც კონკრეტული მოვლენა, შეიძლება ისიც იყოს, რომ აი დღევანდელ ესე ვთქვათ სიტუაციაზე გქონდეს, ან ზოგადად ენერგიები რა უნდა იცოდეთ დღეს, ხო? აი რის შესახებ უნდა გქონდეთ ინფორმაცია ვნახოთ. გვექნება ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი, რის შესახებ უნდა გქონდეთ დღეს ინფორმაცია. დაერჩიეთ თქვენთვის სასურველი პირველი, მეორე და დავიწყოთ პირველი ვარიანტით. თქვენ რაღაცა შეიძლება ელოდებოდეთ, დღეს ცოტა რაღაც ლოდინის რეჟიმი გქონდეთ, ან ის რომ რაღაცა შეიძლება ჩადეთ გარკვეული რესურსი და ახლა ცდილობთ რომ რაღაცა ეს შედეგი დაინახოთ, რაღაც კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, ეს შეიძლება იყოს. აქ მიჩვენებს რაღაც გარკვეულ კომუნიკაციას, არ ვიცი თუ ელოდებით რაიმე ესეთ კონკრეტულ ნახეთ ერთ შემთხვევაში ეს იქნება რომ თუ გაქვთ მოლოდინი რაღაც კონკრეტული საუბრის კომუნიკაციის, გინდათ რომ რაღაც სიტუაცია დაიძრას, ეს მომენტი აუცილებლად იქნება რაღაც სიტუაციებში, ეს ცვლილება და რაღაც ასე ვთქვათ სწრაფი ენერგიის შემოსვლა ჩანს. ასევე აქ აჩვენებს კონკრეტულ ადამიანის ენერგიასაც, რომელმაც რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯები შეიძლება გადმოდგას. აქ ასევე არის ესეთი ენერგია რომ თუ თქვათ არ შევეხებით ეს კონკრეტულ სხვა პიროვნებას, აქ შეიძლება იყოს ისიც რომ რაღაც ზოგადად საქმეშიც, რაღაც სიტუაციაშიც თუ ელოდებით რაიმე კონკრეტულ ასე ვთქვათ გზას, რაღაც სიახლეს, რაღაც გარკვეულ ნაბიჯებს, რომელსაც შეიძლება თქვენ გადადგამთ, აქ ჩანს ის რომ აი უახლოეს პერიოდში თითქოს ენერგიების გაღვიძება ხდება, თუ აქამდე რაღაც მომენტში უბრალოდ ელოდებოდით რაღაც სიტუაციებს, ახლა შეიძლება მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ თქვენთვისაც რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გადადგათ. შეიძლება ეს იყოს პატარა, მაგრამ აუცილებლად იმოქმედეთ. მოკლედ მესიჯი ეს შეიძლება იყოს, რომ აი უფრო მეტად გადადით ქმედებაზე, ნუ დაელოდებით რაღაც სიტუაციებს ძალიან დიდი ხნით. მოკლედ შანსი გეძლებათ, რომ რაღაც სიტუაციები და ენერგიები უფრო, ასე ვთქვათ, გამოცოცხლდეს თქვენს გარშემო. აი ეს არის. ვინც აირჩია მეორე ვარიანტი, აქ ჩვენ გვყავს თასების მეფე. არ ვიცი, რაღაცა რაღაც გრძნობებით, ემოციებით არის თქვენს მიმართ დიდი ალბათობით და ამას გვიჩვენებს. რა უნდა იცოდეთ დღეს. აქ რაღაც სიტუაცია გადაიჭრება და მოგვარდება, რაც საკმაოდ ტოქსიკური შეიძლება იყოს თქვენთვის. შეიძლება ეხებოდეს კონკრეტულ ადამიანსაც და ურთიერთობის კუთხითაც იყოს. მოკლედ აქ შეიძლება რაღაც მნიშვნელოვანი საუბარი, რაღაც კომუნიკაციები გქონდეთ თქვენს პარტნიორთან, ან იმ ადამიანთან, ვისაც გარკვეული ემოციები და გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. აქ შეიძლება ცოტა ტოქსიკური თემებიც გქონდეთ ამ ადამიანთან, ან ნახეთ როგორი თემა არის, თუ იყო ისეთი მომენტი, რომ ადამიანი გაუგებდა რა ვთქვათ აქამდე რაღაც მომენტებს და რეალურად უჭირდა რომ რაღაცების თვალი გაესწორებინა ურთიერთობაში ეს სიტუაცია გადაიჭრება. თუ გქონდათ რაღაც ტოქსიკური ნეგატიური სიტუაცია კონკრეტულ ადამიანთან, თითქოს ყველაფრის გარკვევა ხდება რა, ან შეიძლება ვიღაც რა ვიცი ტყუილშიც გამოიჭიროთ ზოგიერთება, მაგრამ აქ უფრო იმას ხედავ რომ აი ადამიანი ვთქვათ თუ გაურბოდა თავის ემოციებს, გრძნობებს, ახლა რაღაცნაირად ისეთი მომენტი არის რომ აი რაღაც ასე ვთქვათ რეალობას უნდა გაუსწოროთ ორივე მთვალი და ამ ადამიანმაც რაღაც გარკვეულ სიტუაციებში პასუხისმგებლობაც აიღოს. ეს არის აქ შეიძლება ფრთხილად იყავით ვიღაც კონკრეტული ან ზოგიერთების შემთხვევაში ის არის რომ ანუ რეალურად გაარკვევთ რაღაც მომენტები თუნდაც პარტნიორთან თუნდაც რაღაც სიტუაციებში ანუ ესაუბრეთ თქვენს ასე ვთქვათ ადამიანს და რაღაც დანაჩქარები დასკვნებიც არ გამოიტანოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს ის თემაც რომ აი ვთქვათ არიან ადამიანები თქვენს გარშემო, ვინც რაღაცას ანუ ინტრიგა შეიძლება იყოს ან რაღაც ნეგატიური მომენტი და მოკლედ ეცადეთ რომ ყველაფერი რაღაცა ლოგიკით შეაფასოთ და სწორი ინფორმაცია მიიღოთ რა კომუნიკაციას მიაქცეთ ძალიან დიდი მნიშვნელობა. მოკლედ ეს არის შემოკარგება, რისი თქმით შემოძლო პირად კონსულტაციებზე უფრო საღამოსკენ ყველას უპასუხებ ჯერ ვინც ასე ვთქვათ უპასუხოთ დამსჯა აქამდე და შეგიძლიათ მომართოთ მოკლედ თუ გსურთ უფრო დეტალურად უფრო ასე ვთქვათ თქვენს სიტუაციაზე და თქვენს რაღაც მომენტებზე ტაროს გაშლა. ამისთვის გელოდებით პირადში. ნახვამდის დროებით.